მოგესალმებით, მერთმე დაგლოცოთ. ჩვენი საუბრის თემა იქნება მართვადი დებლობა და მედიცინა, რამდენად კავშირშია მართვადი დებლობა ქორნებასთან, ადამიანის ფიზიოლოგიურ მხარესთან და როგორია თანამედროვე ხედვა აი ამ საკითხისადმე, როგორია თანამედროვე ადამიანი მისი შეხედულებებით, ფსიქოლოგიით собредёлобит, randomNumber изиарებს დღეს მართმადიდებლო ხედવાસ ადამიანის გორნებასთან დაკავშირებით და როგორც ითვისებს ის, შეიძლება შემთხვევაში უცხო ფასეულობებს, უცხო შეხედულებებს, რომელიც კატეგორიულად ეწინააღმდეგება მართმადიდებლო სწავლებას. თავდაპირველად დავიწყებთ საუბარს იმით, რომ რა არის მართმადიდებლობა, როგორც სამედიცინო მეცნიერება. ანუ ჩვენ უნდა ვაღიაროთ რომ ადამიანის იმყოფება ეკლესიის ძე აღში მას ეძლევა იმის საშუალება რომ განიკურნოს როგორც სულიერი, ასევე ფიზიკური სნეულებებისაგან დღეს ხშირად ვერ იაზრებენ აი ამ დიდ სიგნეს ჭეშმარიტებისა და ამიტომ შეიშმთულოში ფილოსოფიური და ფსიქოლოგიური თვალთახედვიდან აქ თურადღება ممრთული და გონიათ რომ უბრალოდ ფსიქოლოგებს შეუძლია ამ საკითხების გადაჭრა ვიდრე სასულიერო პირებს მაგრამ ეკლესიის ისტორია ცხადყოფს რომ ადამიანი უპირველეს ყოვលისა არის ხთვის ხატება და მასში აიამ სულიერი სიჯანსაღის შემოტანა ხდება სწორედ სულიერი მოღვაწეობის შედეგად ქრისტეანობა პირველ ყოვლისა არის ქრისტეს ეკლესია, ქრისტეს ხეული. და ამიტომ ადამიანის თავური მიზანი არის სულიწმინდის მოხვეჭა. აი ამ სულიწმინდის მდგომარეობაში ადამიანის ყოფნა, ეკლესიის საქმეა განწმინდოს ადამიანი და განკურნოს ის სნეულებისაგან. სულიერე პირველ ყოვლისა სნეულებისაგან, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია მის მატერიალურ მხარესე, ანუ ფიზიოლოგიურ მხარესე. Да, амиси ара ერთი მაგალითი, ჩანს მთა წერილიდან. ჩვენ შეგვიძლია მაგალითისთვის სამარიდელის სიგავი ავიღოთ, იქ კარგად ჩანს, რომ სამარიდელი განასახიერებს ამ შემთხვევაში ქრისტეს ექიმს, ხოლო ეკლესია ამ შემთხვევაში არის ის ავანტყოფო, მე რომლისგანაც არის ممართული განსაკურნებელი ადამიანი. ყოველი წოდვა გარკვეულწილად ქმნის სულიერ ჭრილობას. შემდეგ სულიერ ჭრილობას მოყვება ფიზიკური ჭრილობებიც. ამისი დანახვა ხოლო სულიერი თვალით არის შესაძლებელი. ეკლესიის წევრები, ამიტომ ჩვენ შეიძლება დავყოთ განსაკურნებლად და განკურნებულებად, ანუ განკურნებლები, გახლავთ წმინდანები, რომლებმაც თავისი ხორება, თავისი მოღვაწეობა მიმართეს იმისათვის, რომ განწმინდილიყვნენ. საკუთარი გონება, საკუთარი გული, საკუთარი მე განეწმი და ცოდვისაგან და მოიპოვეს როგორც სულიერი, ესე ფიზიკური ჯანმრთელობა და უფრო მეტიც მოიპოვეს მარადული, ნეტარი ცხოვრება და მეოხნიარიან ჩვენთვის ღვთის წინაშე. წმინდა ეკლესიას უამრავი სამკურნალო საშუალება გააჩნია. ერთ-ერთი ასეთი საშუალება გახლავთ თავათ ქრტის მეტყველება. წეშმარიტემ სწავლება, მართმანდიდებურის სწავლება. ეს არ გახლავთ ზოგადი განზოგადებული თემა, რომელთა შეიძლება პოპულირებდეს ნებისმიერი ადამიანი. წმინდა მამები ხაზგასმით ამბობენ ამის შესახებ, რომ ღვთისმეტყველება არის რწმელთა საქმე, რომ ეს არის ნათელი მსოფლისა და სoret წეშმარიტება დადასტურებული დოგმატური სახე, რომელიც წმინდა საეკლესიო კრეფებზე იქნა მიღებული. ეს არის ნათელი ჩვენი სწავლებისა, ეს არის ყველაფერი ჩვენთვის, ვინაიდან თუ ადამიანი ამახინჯებს აი ამ სწავლებას ხთისმეთ ყოველურ სახით, მაშინ მასი ინგრევა. პირდაპირ ამისი მიtildeeba შეგვიძლია ჩვენ რომ ინგრევა შინაგანის სულიერ მდგომარეობა. ინგრევა ხასიათი, იცლება ხასიათი, იცლება მსოფლოდ ადამიანისა. და ჩვენ ამას კარგად ხედავთ და ადამიანებში, რომლებიც არა მართმენდებლურად აზროვნებენ, არა მართმენდებლები არიან. მათი ხედვა მსოფხედველური განსხვავდება და არა მარტო ხედვა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, რომ მათი ხასიათიც განსხვავებულია მართმენდებელი ადამიანის ხასიათისაგან. როდესაც საუბრობთ ღთისმეტყველებაზე, აქ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ადამიანი თავისი უბრალოებით, თავისი სიციმით უნდა ახერხებდეს ამას. თუ ეს რაღაცნაირად არისტოტელულად, ასე ვთქვათ, ან სტილოებს იქადაგოს, მანქინას იქნება შრალი, кадаგება, რომელიც არ მოითან შედეგს. მაგრამ მთა მომ გამასავლენდნენ რომ кадаგება უნდა იყოს უბრალო ადამიანის кадаგება, ანუ кадаგება მართმადიდებლობისა ჭეშმარიტ დოგმატებისაა უნდა მოხდეს, ისე როგორც ამასაკეთებდნენ ძმთა მოციქულე. ესენ იყვნენ მეთეზური, არ იყვნენ განსავლული ამ ციგნિયერებით, მაგრამ მათშე საოცარი алгойყო საუბრისა ერთი კადაგების შედეგადაც კი ადამიანი უამრავი ადამიანი ვიცი ჩვენ მოიქცეოდა ხოლმე ჭეშმარიტებაზე ანუ მთავარი აქ არის სულიწმიდა არის ჩვენს ღვთისმეტყველებაში თუ ეს ჩვენი კადაგება ჩვენი ღვთისმეტყველება არის ამასოფლის ნაკოფი რომელიც რა თქმა უნდა გონებას კვებავს, მაგრამ აღარ კვებავს. შინაგან სამყაროს არ კვებავს, გულს არ კვებავს იმას, რაც ჩვენთვის ყველაზე უმთავრესია. ესე იგი, რას ნიშნავს მართმანდიდებური მკურნალობა? პირველ ყოვლისა, ჩვენ მკურნალობაში უნდა ვიგულისხმოთ გონების და გულის განწმენდა, ცოდვიისაგან, ცოდვისმიერი აზრებისგან. ადამიანი მოიხსენებად, გახლავთ დაცემული და ადამიანის დაცემის შემდეგ ყველა ადამიანმა ეს დაცემული ბუნება მიithvisa ჩვენ ამისი აღიარება აუცილებელია და ეს არის მთავარი საკვანძო საკითხი რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანის წოდვის ნამდგომარეობაზე პირველ ყოვლესა უნდა გავარკვიოთ თუ რას ნიშნავს ადამიანის წოდვა რა გააკეთა ამ წოდвом როგორ დააზიანა ეს შინაგანი ადამიანის ბუნება როგორ გახთა ადამიანი დაცემული როგორ შეითვის ამან ცოდვა და ვნება და ამითი დაექვემდება რა ცოდვის კანონს და შესაბამისად სიკვდილს და როდესაც ადამიანი დაეცა გონებრივად და სულიერად მისი არამარტო სულიერე არამედ ორგანიზმის ფლიან ინგრევა მოყვ ამას მოყვა დაძრგუნვა შინაგანი მდგომარეობისა შედაუთ მოუსვენრობას ცოდვილი ადამიანისა ეს ჩანს პირველი ადამიანის კაის коллелис ცხოვრებაზე პირდაპირ ადამიანის ცოდვა ჩვენ შეგვიძლია მივიჩნიოთ ღთის მებრძოლეობად იმიტომ რომ ადამიანმა გაილაშქრა ღთის წინაშე მან გამორთქვა პროტესტი რომ არაკმაყოფილებდა ის თავისუფალი მდგომარეობა რომელიც მას მისცა ღმერთმა რომ მას სურდა უფრო მეტი ვიდრე ეს ხონდა მას და ეს მეტობა კი იყო მეტაცაზიანო ადამიანისათვის რამაც მოიყანა ადამიანი ასეთ საშინო მდგომარეობამდე. ამდენად მრავალი თანជელი პრობლემა დაბადება. აი ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ხაზგასმით თქვათ, რომ ფსიქოლოგები, ფსიქოთერაპევტები უძlurნი არიან აი ამ sakithebtan mimartebashi. ვინაიდან, ხოლო ქრისტეს შეუძლია დაცემული ბუნების აღდგენა, დაცემული გონების და ნების აღდგენა. როდესაც ვამბობ ჩვენ ძულიერ ცხოვრებაზე, აქ იგულისხმება მთლიანად კომპლექსური მოღვაწეობა ადამიანისა. ესე იგი, როგორ უნდა მოახერხოთ ყოველივე ეს, როგორ უნდა განვიკურნოთ ამ წოდებისაგან. ამitsuess <imit> საჭიროა პირველ ყოვლისა, როგორც თქვით, მართალი წმენის დაცვა, წეშმარტის არწმენების ფლობა, რაც თვითობრივად აჯანსაღებს ადამიანს. და თუ ადამიანი დეშმანეთება ზღალატობს შეદેგად ინგრევა ადამიანის შინაგანი მდგომარეობა, ზნეობა, შეხედულებები, ხასიათი და ამას ჩვენ კარგად ხედავთ, გნებ პოლემიკური შეხედულებებიდან, რომლებიც 우암라위 кое클세스 히스토리아ში სხვადასხვა ეპოქებში საეკლესიო კრებებზე ავიღოთ გრიგო პარალამასა და კალანბრიელი ბარλαამის პოლემიკა და სხვა ამრავალი ავიღოთ 아리오ზელების შეხედულებები ავიღოთ ნესტორიის შეხედულებები იქ პირდაპირ ჩანს რომ ეს ადამიანები რომლებიც უარყოფდნენ დოგმატურ სწავლებას მართმადიდებლურ სწავლებას მათში დაიწყო შინაგანი კრევა შინაგანი სულიერი ეს იანი ეს მიიღე სწორედ აი ესეთი ამპარტავნული ეშმაკისეული ცოდვისაგან რამაც რა თქმა უნდა მოიტანა როგორც სულიერი, ასევე ფიზიკური ངრევა და სიკვდილი. ასევე საჭიროა განცდა საკუთარი ცოდვილობისა. ჩვენ თანამედროვე ქრისტიანებს გვაკლია ეს განმოვება ტრეს ადამიანი ვერცნობს საკუთარ თავს. არ იცის თავისი შინაგანი მდგომარეობის შესახებ, სულიერი მდგომარეობის შესახებ. ეს კარგად ჩანს, როდესაც ადამიანი ამბობს ახსარებებს, ამახსარებებში შეინიშნება, რომ ფაქტობრივად ადამიანი ვერ ხედავს საკუთარ ძოვებს და ეს არის მთავარი მიზეზი. თუ ჩვენ მოვიმართ ექიმთან და კურს განკურნება ეს მონდა მოხდეს იმ შემთხვევაში თუ ადამიანი გაშლის თავის პრობლემას, გაშლის თავის სათქმელს და კარგად აუხსნის ექიმს თავისი სნეულების შესახებ. cinaqdeq შემთხვევაში ჩვენ ხშირ შემთხვევაში უძلونი ვხდებით, ვერ ვხდებით რა სანთან გვაქვს საკმე, როგორ მიუდგეთ ამ თუ ამ ადამიანს, როგორი ეპიდემია მიეცეს მას ან როგორი სულიერ მკურნალობა დაინიშნოს. იმიტომ რომ ყველა ადამიანი индивидуаულია და საერთო ესეთი რეცეპტი ამ შემთხვევაში არ არსებობს საჭიროა ადამიანის გაცნობა და ეს ყოველვიღე ხდება იმ შემთხვევაში თუ ადამიანი გადაშლეს გულს ან შესაძაც საუბრობთ მოძღვართან შესაძაც აბარებთ ახსარებას ეს ახსარება არამართო ცოდვის შენდობის არამედ უფრო მეტის მასშტაბელი უნდა იყოს ახსარების შედეგად ადამიანი უნდა იყუნნებოდეს ანუ მას ჰონდა კონდესი მისი განცდა რომ შემდეგში აი ამ ცოდვას არ განმეორებს და არ ამარტო არ განმეორებს არამედ პირდაპირ შინაგან სულიერ თავისუფლებასა შინაგან ბედნიერებას უნდა გწნობდეს მოზღუartan ურთიერთობის შედეგად ხოლო თუ აი ამას არაკეთებს ადამიანი მაშინ ეს აღსარებები ხშირ შემთხვევაში უნაყოფო ძრeba და ადამიანი მრავალი წლების განმავლობაში შეიძლება დადიოდეს დაძარში მაგრამ вёрпауловدس сулиერ შედეგებს, აიმიტომ რომ თავად არის როა ეს. გარდა ამისა, საჭიროა, რა თქმა უნდა, კურნალი ექიმი, ანუ მძევ თავარი თუ მძევсахური, რომელიც კარგად ერგება თავის სულიერ საკითხებში, კარგად იცის თავისი საქმე, გამოერჩეოდეს უნდა სწორი სულიერი მართმენდებული ხედვით და ასევე სწორი ცხოვრება და უამრავი სათნოებებით უნდა იყოს დაجيلდოებული და ასოთა და ესე მოძღვებს უფრო მეტად, რა თქმა უნდა, შეუძლიათ ადამიანს მოუტანონ სულიერ სარგებელი. თუ თავად მოძღვარი არ იძლევა ამის მაგალითს, რა თქმა უნდა, ძდმეტი იქნება ლაპარაკი კიდე უფრო წინცლაზე და ადამიანის გამოსწორებაზე. ამისი მორალური უფება ზოგერ სწორი შეხედულებების, სულიერი, ჩხორების მქონე მოძღვარს აქვს და შეუძლია. და ღირთ მახსენოთ რომ ამ რავლოს ჩვენსერში ესეთი მოძღვრები და მოგვიდანონ უდიდესი სულიერი სარგებელი, რაც არის საკwanza ჩვენი სულიერ ცხოვრებაში. ესე იგი, როგორც აღნიშნეთ, თავარია ადამიანი მოღვაწეობდეს სულიერად. აქ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მარხვების როლის დანახვა. მარხვა, როგორც ახლავთ თაო მიზანი, ის უბრალოდ საშუალებაა იარაღია, რომლითაც უნდა მოვიპოვოთ ჩვენ სულიერი ბედნიერება. ами то эс чвени мархва онда ипос сауцелебат сомиери чвени мархва онда ипос цори сулиери хედვიდან გამომდინარე და არა მხოლოდ ფიზიკური და ჭამიც საკეთხით შემოფარგლული, а н убралот гарეგნული ფორმის შემოფარგლული. У пирвол сковлиса мархва არის сулиери мовлевна და აიам сулиери. мархваში ადამიანმა უნდა იპოვოს ეთნიერება უნდა იყოს საკუთარი თავი უნდა გადაшаლოს ეს და საკუთარი სინდისის ხთვის ძინაშე და მოძრის ძინაშე და მოახერხოს უფრო მეტი sinarulit განეצმინოს წოდებისაგან ქუნების ასევე სხვა საშუალებą გახლავთ ღვიძარება რომელიც პირდაპირ ყავშირជា ლოცვასთან თუ ლოცვა არ იქნა სწორი თუ ლოცვა არ იქნა სინანული საფუძველზე აგებული, თამდაბლურ საფუძველზე აგებული, მაშინ არც ლოცვა მოგცემს სულიერ შედეგებს და ის არ განკურნავს ადამიანს. მაგრამ სწორი სულიერიX ხორები შედეგად, ლოცვის შედეგად, მარხვის შედეგად, სწორი მორჩილების შედეგად მოძღვისა ეკლესიის სწავლებისა, ჩვენ ვხედავთ უამრავ მაგალითს, შესაძაც ადამიანები იკურნებიან სულიერ თუ ფიზიკურის ნეულებებისაგან. ჩვენთვის არის ეს сасаули როგორც ადრე მოგახსენეთ, მთავარი, ჩვენთვის მთავარია ადამიანი იყურნებოდეს, სულiela და ჩვენს ჩვენს ფუნქციას მაქსიმალურად ეფექტურად აღასრულებდეთ. ამიტომ აქ ახსარების საიდუმლოს დროს, როდესაც ჩვენ მოძღვართან საუბრობს ადამიანი, არ უნდა დაგავიწყდეს, რომ შენ دوبის ლოცვა არ არის ეს მხოლოდ მოკლედ გადმოცემული ამ საიდუმლოს სწავლება. აქ აცილებਿਤ უფრო მეტი უნდა ითქვას. აცილებਿਤ უფრო მეტი უნდა დაინახოს ადამიანმა, აი ამ სულიერი საუბრის დროს, მოძღვართან, ახსარების დროს, უნდა ხتبهოდეს რეალური წინსვლა და სულის განზმენა, რაც არის მთავარი მიზანი ჩვენი მოღვაწეობისა. смина мамები ამბობენ რომ თავარი ბზოლის ველი გახლავთ ჩვენი გონება ჩვენი გული და აი ამ ბზოლაში ისინი გულოსთმობენ ძირითადად აზერბაიჯანის ბზოლას აზერბაიჯანში არ უნდა ვიგულისხმო ჩვენ უბრალოდ აზრი თუ გაჩნდა ადამიანში ეგრეთ წოდებული რომ სულადრო ვთქვათ პомисლი არის წარმოდგენა წარმოსახვა რაღაც აზრისა რომელსაც მოყვება შემდეგ შესაბამისი განვითარება ამ აზრისა და თუ საქმისა на этом аям азербайдთან ბრძოლა ეს არის უმთავრესი მოვალეობა სულიერ ცხოვრებაში ყველა ადამიანისათვის როგორი ხდება ეს ჩვენ შეგვიძლია ეტაპობრივი სახე ამისი მოკლედ ჩამოვაყალიბოთ მაგრამ აям საკითხს აქვს კიდე უფრო ფართო გასაკარი და ამაზე ცალკე საუბარი ღირს მაგრამ მოკლედ ვიტყვით რომ ოდესაც ხდება აზრი უჩდება ადამიანს აზრი ამათო იმ საქმის გაკეთებისა მაშინ ეს კიდევ ჯერ არ არის ცოდვა, ანუ ცოდვის მიერ აზრის მიღების დროს. მაგრამ, როდესაც ადამიანი უკვე შეაჩერებს ყურადღებას ამ აზრზე, როდესაც დაიწყებს ამ აზრთან საუბარს, დაითანხმება ამ აზრს, მაშინ უკვე ცოდვა შემოსულია ჩვენში. მაგრამ ჯერ კიდევ იოლია, ესე ცოდვასთან ბრძოლა, ვინაიდან ის ჯერ კიდევ არ არის კარგად გათავისებული, მაგრამ თუ ადამიან მას შეაჩერა ის საკუთარ გონებაში, დაიწყო მასთან პოლემიკა, დაიწყო მასთან საუბარი და ნელ-ნელა შევამჩნევთ, რომ ეს შიგნითაც შემოდის ადამიანში და უკვე ეს აზრი ცოდვათ იქცევა, ცოდვა ვნებათი იქცევა და ეს ვნება უკვე ღრმად ჯდება ადამიანის გულში და შემდეგ უკვე ეძებს თავისი განხორციელების რეალიზების საშუალებას და ხშირ შემთხვევაში ეს აზრათ მოსული უნებლიე პატარა ცოდვა ჩვენ შეიძლება გარკვეულ პერიოდში წარმოგვიჩნდეს როგორც მომაკვდინებელი ცოდვა, რომელსაც შეუძლია ადამიანის დაღუპვა. ამიტომ მოხვის ზედითადი მოვალეობა გახლავთ სწორედ ის, რომ განკურნოს ადამიანი დაინახოს აი ამ sneeуლების საფუძვლები ეს არი მთავარი, მაგრამ ამას კიდევ ერთხელ ერთხევრებ თუ ადამიანმა არ მეცა ამისი საშუალება დღევანდელ მოძwarts, მაშინ ეს გაცვლები თუ უფრო რთული გასაკეთებელი იქნება. ვინაიდან თუ წინა საუკუნეების მოძღვრებში ჩვენ ხედავთ რომ ისინი პირდაპირ ჭურეთდნენ ადამიანის ნაკლოვანებებს, სნეულებებს ეს რა წლი როგორც მოგეხსენებათ, უკვე აღარ არის ჩვენი დროისათვის მისაღები და ამიტომ ადამიანს უწევს უამრავი პრობლემის გადატანა, უამრავი საキტხებში დაბრკოლებების გადატანა და ამის შედეგად ხშირად პოულობს ძორგზას და თო ადამიანმა არის რა არ იმუშაკა საკუთარ თავთან, არ იმღვაწევა როგორც ჩვენ თქვით, მარხვით, ლოცვით, მღეძარებით, მორჩილებით ეკლესის სწავლების მაშინ ჩვენ ვერ მივიღებთ იმ სულიერ შედექს, ისი მიღებაც გსურს ჩვენ და შესაძაც გვაკრიტიკებენ და ამბობენ რომ სულიერ ღვანდელ სამმდლებობას არ შეუძლია კანკუნება დაუშვათ ადამიანებისა ეს არის ცლიანად საკითხი დაგავშირებული ადამიანის პირაცული ცხოვრებასთან, ვისაც სურს იმ ადამიანებს შეუძლია მოიპოვოს უდდესი სარგებელი იმ სნეულებებისაგან, რომელიც მასზე უშვებს ღმერთი. ამიტომ აქ sakithes dasma არ შეიძლება ეს პირდაპირ ადამიანის მოსული ეკლესიაში, სნეულებით მოსული ეკლესიაში იმ წამსვე ცდილობს რაღაცნაირად მოხდეს მის კანკურნება, მაგრამ შეუძლებელი ამის გაკეთება კარგო ცერემონაგვეჩი ეს შეიძლება მოხდეს დიდი მოღვაწეობის შედეგად ჩვენ თუ გადავხედავთ წმინდათა ცხოვრებებს მოღვაწეობებს მონასტრებში ასკეტურ ცხოვრებებს დავინახავთ რომ ადამიანი არეკურნებოდა უმალ ყველგან ხედავთ წლობით მოღვაწეობის შედეგებს და ამის შემდეგ იწებობდა იმស្នეულებების განკურნება ან სხვისი განკურნება რომელსაც ხედავთ უხვად წმინდათა ცხოვრებებში თანამდებური ადამიანი მოგეხსენებათ რაღაცნაირად ამაყობს თავისი ეს თავისუფლებით, დემოკრატიით და ამბობს რომ ის თავისუფალია სხვადასხვა შეხედულებისაგან, სხვადასხვა ასე თქვა ძველი დროის კათმონაშტისაგან, რასაც უწოდებენ ხშირ შემთხვევაში ეკლესიას და ამ ამ სულიერ ცენს ვხედავ ჩვენ და თანამედროვე დემოკრატიული საზოგადოება ხშირად მიმართავს ფსიქოლოგებს დახმარებისათვის. ვხედავთ რომ განსაკუთრებით დასავლეთში იქ პედაპირ მთელი დატვირთვა გადატანილია ფსიქოლოგებზე. იმიტომ რომ იქ სულიერი სფერო ფაქტიურად метач შემცਿਰებულია იმიტომ რომ იქ არის ესეთი ზლიერი მოღვაწეობა მართმადიდებელი ეკლესიისა შესაბამისად როდესაც არჩან სულიერი ფონი მაშინ ადამიანი ეძებს რაღაც გამოსავალ სამისაგან და ხშირ შემთხვევაში ფსიქოლოგებს მიმართავს და ფსიქოლოგების მიღმა კიდევ немецкультурцвლებებს, რომლებიც ухвад შემო эся, как сказать, дасавлец, э, гули схება, როგორ ძენ будიზმის, йоგას, разных вардишები და அதே შემდეგ და அதே შემდეგ. და ამიტომ თანამედროვე ადამიანს აქვს ეს პრობლემა, რომ მისთვის ხშირ შემთხვევაში неугобелиар стори религиозные шехетуლებები. Иц цхоловс פרו ამას ოფლის სუნის ყეთები და შესაბამისად სულიერი ცხოვრება მისთვის მეტად მიუღებელი ჩება მაგრამ აი ესეთი ესთეტიკურ დონეზე მიწოდებული სწავლებები, გნებავთ, კანკუნების საშუალებები მისთვის უფრო მისაღებია, ვინაიდან აქ art thrown towers ბზოლას საკუთარ ნებებთან, საკუთარ მშოდვილ გომარიებასთან. აქ პირდაპირ მიდის საუბარი იმაზე, რომ ადამიანები უნდა иqos tavistvis shtagonebis tsqaro rom mas sheuzlia sakutari tavis ganquneba rom isunda iqos damajerebeli sakutari tavshi da estoret es iogis vartishebi ai amas miekutneba meditatsiebis svada svas sakhes kvechnobiertan saubare tshev khedavt rom shinagani gonebis datvirtva khish situatsii ar khteba misi realizebas sitqit ან და ეს იწوعს ადამიანში რაღაცნაირ ფსიქოლოგიურ მოუწესრიგებლობას და ესეთ ადამიანებში ჩვენ ვხედავთ რომ ფაქტიურად მათ უჭერთ კონტაქტი საზოგადოებასთან, როდესაც იკეთებიან საკუთარ მეში და არ აქვთ რეალიზების შესაძლებლობა თავის აზრების. აქედან გამოდიან კომპლექსური დასნეულებული ადამიანები, ეგოცენტრები, რომლებსაც საკუთარი თავის მიღმა არავინ აინტერესებს. სწორედ ამას უხადის ეგრეთ წოდებული ქვეცნობიერში საკუთარი აზრების ჩაყოლა, ماشي, უგეშის ესეთ ნირვანულ მდგომარეობის მიღწევა, ეს არის ყოველად მიუღებელი მართმენდებელი ქრისტიანისათვის. და სწორედ აი ამ ასეთი პოზიციიდან განიღილავენ ისინი დღეს კანკუნების საშუალებებს, რომ ადამიანი სწორედ ესეთი ფსიქოლოგიური, ხშირ შემთხვევაში, ასტროლოგების დახმარებით, ექსტრასენსების, ოკულტიستების და სხვა მსგავსი შეხედულებების კონი ადამიანებს შეუძლიათ მათზე რეალურად სულიერი ზემოქმედება იქონიონ და ამით ისინი ხშირ შემთხვევაში კმაყოფილები ჩებიან. აი, ავიღოთ ბოლო საუკუნეების психологов шехедულები, როგორი იყო მაგალითად ფროიდი, რომელსაც ფსიქოლოგიის მამას უწოდებენ. მისი შეხედულების მიხედვით, საერთოდ რელიგია მიჩნეოდა sednašenat seksisa. ანუ ის პირდაპირ ამბობდა, რომ ყველა პრობლემა, რომელიც chteb ადამიანში, ეს არის დაუკმაყოფილებების შედეგი. ამიტომ ის ამბობს, რომ თავარია скесобри უртიერტობა და სწორედ ამას აქვს აღებული თავისი ფსიქოლოგია. ეს არის პირდაპირ მანიაკური შეხედულებები, რომელსაც ის ამკვიდრებდა და დღესაც ფართოდ ვრცელდება ეს საზოგადოებაში. გარყვნლების დათესვა ხდებოდა ამითი და ამ დროს ის მთლიანად უზნეო ადამიანია. ამ დროს ის მთლიანად გამოირჩეოდა თავისი ხურცმნოებით, ათეისტური შეხედულებებით და რატომღაც ადამიანებს უფრო მართებულად მიაჩნიათ მიმართონ ისეთ ფსიქოლოგებს, რომელიც დაფუძნებულია სწორედ ასეთ ფროიდიზმზე, არ კიდე სხვა ფროიდიზმს გას შეხედულებების ფსიქოლოგებსე და ვიdre დედა ეკლესიაზე და მივიდეს მართმადებელ მოცხორთა და ეკპოვოს ნუგეში. აი შეგვიძლია კიდევ მოვიგონოთ ასეთი ევროამერიკელი ფსიქოლოგი, ფრომი, ის იყო შეხედულებით ჰუმანიスティ და ამბობდა რომ ადამიანი ბავშვობით და უნდა გაეზრდოს თავის უფლად რომ მას მასი აზდა არ არის საჭირო თითქოს იმეორებს ჟან-ჟაკ რუსოს აზრებს და ამბობს რომ სწორედ ასეთი ადამიანი შემდეგ გახდება ნამდვილად მიემსგავსება ანგელოზებს და ცხოვრობს ბედნიერად ცხოვრებით და რელიგია ამ შემთხვევაში რელიგიური სწავლება მორჩილება ამ სწავლებისა მისთვის არის ყოველოდ მიუღებელი ეს ამ ჩარჩოებში ყოფნა ის ეძახის სწორედ ამ ნევროზის წარმოქმნელ ფაქტორად მიიჩნევს აი ეს არის ღვანდელი ადამიანის შეხედულება რომ ადამიას ეშინია ეკლესიაში მოსვლის ეშინია ღვთელთან ურთიერთობის რომ თითქოს ეს სულიერი სამყარო მისთვის არის უცხო და პერიკით როდესაც აუბრობენ აი ესეთ ტონით, რომ ეკლესია არ არის საჭირო, რომ ნეროფსიქოლოგიური sakitkhebi შეიძლება უფრო გაცილებਿਤ, უფრო მარტივად გადაჭრას психологоმა, მაშინ ეს სწრაფად მიილტვიან ხოლმე ასეთ ადამიანებს აკენ. მაგრამ ფაქტები ცხადყოფს, რომ თუ ადამიანი არ განიצმინდა ცოდებისაგან, არ დაიწყო ბრzolа საკუთარ შინაგан მანკიერებებთან შეუძლებელია მისი განკურნება. შოუზლებელია მისი სწორი სულიერ კალაპოტი ჩაყენება და თუ ადამიანი პირიქით იუთვის ამისაკენ მაშინ რო ჩვენ ხედავთ საოცარ შედეგებს და ხშირ შემთხვევაში ასევე გვეუბნებიან რომ სულიერი ავანტყოფობებს იწვევს მაგალითად რელიგიური ცხოვრება ეს არის ძტარი შეხედულება და აბსოლუტურად უცხოა მართმამდებრობისთვის ვინაიდან ოდესაც სულიერად დაასნეულდება ადამიანი ჩვენ აქ საქმე გვაქვს არა ეკლესიურ снеулеબસთან, а намет უფრო оккульт демонун خاصيه ат снеулебевтан, винайтан эсэти адамიანები როგორც წესი დაუმორჩილებლობის შედეგად აღწევენ ай ასეთ მდგომარეობას. იტომ რომ თუ ადამიანი სწორი სულიერ شهادتულებებით საზდოებს სწორი მორჩილება გაჩნია მოძღვrisa და ეკლესიურის წავლებისა, მაშინ მას არავითარ შემთხვევაში არ დაემართება სულიერი აშლილობა და მოუსვენრობა. არაერთი მაგალითი ამისი პირად ცხოვრებაში, ყველა მწდეულ შეუძლია ამისი მაგალითები დაინახოს საკუთარ მრევლში. თუმცა, აი ამ ურჩობის შედეგად ადამიანი გადაიხარა და упро მეტიც გახთა მაგალითად სექტანტიან ოგოტისტი და სხვა და სხვა დემონური რაღაცე სწავლების მიმდევარი. აქვე შეგვიძლია ისაუბროთ ედवर्ड ფსიქოლოგზე, მასლოუზე, ისიც ამერიკელ ფსიქოლოგია, ისიც მიიჩნევს, რომ რელიგია არის სწორედ მიზეზი ამ ნეროზისა და أشილობისა და აი ესეთი მათი შეხედულებები და მაგრამ তো, გადავხედოთ მათ شهხედულებს უფრო ხმარ დავინახავთ რომ არანაირ ფაქტებზე დაყտնობीत ისინი არსაუბრობენ. ისინი მხოლოდ ცდილობენ რელიგიის დესკრედიტაციას და როგორც ჩანს სწორედ ეს მოწონს თანამედროვე ადამიანს, რომ ხდება გათანამედროვება თითქოს საკითხისა და შეນამდვილეში כתבה პირიქით უқу პროცესები უグローバル ყophen ეკლესიას მოძღვრის შეხედულებებს მოძღვრის დამოკიდებულებას და მიルトიან იმ ადამიანებსაცენ ვინც დასਨੇულულია უამრავის ნეულებით და ცდილობენ მათგან მი კონკურნება მიზეზი თავარი ამისი ოლივესი არის ის რომ მათი მომწამლელი შხამი მიმართულია სწორედ თავარი ფასეულობის ძინააღთgek, ეკლესიის ძინააღთgek. ამაშია მათი სწორედ პოპულარობის უმთავრესი მიზეზი. ფრომი მაგალითად ამბობდა ესეთ რამეს, რომ ჩვენ სახარებისეულს სწავლובה ველარვითარ შემთხვევაში ვერ მივიღებთ. იმიტომ რომ ჩვენ კი არ უნდა გვიყვარდესო, ოყასტიო, არამედ ჩვენ უნდა უყვარდეთო. მაგრამ то когда выхედაут ихо канвоцобт просторат аям азрс ჩვენ როგორ შეიძლება ყოველას უყურთეთ ესე იგი უნდა ვიყოთ ყოველას адმი лоიალები უნდა ვიყოთ ყოველასაკითხის адმი დამთმენი და ყოველას მივცეთ საშუალება იმისე რაც მას სურს ისაკეთოს ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ყოველასათვის მოსაწონი ხო მაგრამ ეს ხომ უპრინციპობა ეს ხომ სულიერ ცხოვრებას მთლიანად დაანგრევს ეს eclessiorს დავლებო კაცrat ეწინა აღდეგება აი ამ შეხედულებას. ჩვენ არ შეგვიძლია იმაზე საუბარი რომ ყველა რელიგიური თუ იდეოლოგიური შეხედულება არის მოსაწონი. თუ ასე ვამბობთ, მაშინ აფუჭია ჩვენი სწავლება და ფუჭია ჩვენი საერთოდ ცხოვრება და მოღვაწეობა. ასხვარი ამბობს რომ ერთადერთია გზა და ჭეშმარიტება ერთია ეკლესია ერთია ნათლისღება ერთია გზა რომლითაც უნდა ვიაროთ ჩვენ და სხვათა შორის ვიწרוა ეს გზა ეკლეანია ეს გზა როგორც ამას მინდა წერილი ამბობს და ოდესაც ჩვენ 파르토 გზას ვფთავავთoben იმისათვის რომ იოლად განეკურნოს ადამიანი ეს ყოველადვე მიუღებელია და რაც თავარია შედეგი არ ეკნება რეალურს. რაც თავარია, ადამიანი მხოლოდ გარეგნულად შეიძლება გარკვეულ პერიოდის განმავლობაში ამ ექსტრასენსული დასხივებების თუ კოცნობიერთან კავშირિત თითქოს დამოიპოვოს სიმშვიდე, მაგრამ ამის საალალო შედეგებს მალევე ეხილავს ის ადამიანი, ვინც აი ამ საზარელ რამს ჩადის და ხმერთან უქნას რომ ეს ადამიანმა გააკეთოს. იმიტომ რომ უამრავია ამისი მაგალითი. ფრომი და მასლოუ და ასევე სხვა ესეთი გამოჩენილი ფსიქოლოგები თავars ამბობდნენ რომ ისინი თუ ადამიანი ხშირ შემთხვევაში უფრო მეტად ყურადღებას მიაქცევს წეშმარიტებას და ხმერძე საუბარსო, ამდენად ის ნაკლებადაფასებსო ადამიანსო. აი ასეთია მათი შეხედულებები. ანუ ვისაც აქვს წარმოძგენა დიდი ღმერძე, ესე იგი მას აქვს დავალ წარმოძგენა ადამიანზე. დაანピრიქი თუ დავალ წარმოძგენა გაქვს ადამიანზე, ესე იგი მაღალი წარმოძგენა გაქვს ღმერძეო. რაც არ არის არექვემდებარება არანაირ ლოგიკას. მართმენდებლობა სულაც არ ხადაგებს ამას. პირიქით მარტოოდლებო ამბებს რომ ადამიანი ღმერთზე დიდი წარმოადგენი ჩვენ ადამიანსაც აღوامაღლებთ იმ ხარისში რომელშიც უნდა იყოს ის რომელშიც უნდა იმყოფებოდეს იმ ხატებას და მსგავსებას თუ ღმერთი არ განადი და ადამიანმა საკუთარ გულში და პირველ ადგილზე არ დააყენა ჭეშმარიტება და მისი ფასეულობანი მაშინ ადამიანი აბსოლუტურად degradirebuli არსება იქნება რომელიც უფრო პირუტყვს მიემსგავსება ვიდრე ადამიანს, რაც არის თავი ჰაფაზეულობა, თავისუფლება, ჩვენი არシスა სწორედ ღმერთის განდიდებაში ბlindება. მაგრამ ადამიანში არ ხდება რეალიზებამ რელიგიური გზნობების. და ამიტომ ოკულტიზმი და მაგია ივსება ეს სამყარო და ეს არის ჩვენთვის ყველაზე საზარელი რამ. იმიტომ ადამიანი ვერ მოდის ვერაფასებს თავის სწორ სულიერ ცხოვებას და გვერდზე ეძებს აი ამ კმაყოფილების საშუალებებს და შეიძლება შემთხვევაში იპოვოს რა თქმა უნდა ძთან რელიგიურ შეხედულებას როგორც თქვით ან ოკულტური სწავლება ექნება ან სხვა магиური შეხედულებები ხოლო აი ამ შეხედულებებს შეიძლება ერთმთავარი საერთო სურათი იმისათვის რომ ადამიანი ცხოვრობდეს უნდა მოგდეს ღმერთი ماشي а есть арти статьи о гуманистии идеейс в ценобаше арси и фикромт ром религия რომელიც тავозоб ადამიანს ბრძოლას სულიერ ბრძოლას თავის შინაგან სამყაროში эс арис анервозис мизес арамет пирикит гамосвалес сашвалэба რელიგიის შეદેგად ადამიანი პაულო ფულიერ ბედნიერებას გულისხმობთ რა თქმა უნდა ჭეშმარიტ რელიგიას და ამიტომ ღვანდელი ადამიანი ანუ თანამედროვე რელიგიური შეხედულებები რომელებიც წელდება საზოგადოებაში და უცხოამართმანდლებობისთვის ისინი ვერანაირად ვერ შესაბამებიან ჩვენს შეხედულებებს და ხშირი შემთხვევაში ეწინააღმდეგებიან მას მათი მოთმინების ეს ყოველი შეიძლება გარკვეულ პერიოდში აიუსოს კიდეც და სერიოზული დარტყმანც მიაყენონ დედა ეკლესიას. როგორც ხთებოდა ხშირ შემთხვევაში, სხვადასხვა ეპოქებში და ეს დავინახეთ ჩვენ ამ რევოლუციებით, რომლებից დაიწყო ამ ჰუმანიستების ფსიქოლოგიაზე საუბარი და ამ სხვადასხვა ამაღლებული იდეებზე საუბარი, რომელმაც წაშალა თნობიერებიდან ღმერთის არსებობა, ამან მოიტანა სწორედ შემდეგ ძალატობა. там он моитана кревада аман моитана ис сазарели შედეგები რაც ჩვენ მე-20 საუკუნის დასაწყისში ვიხილეთ ხოლო ადამიანი რომელიც კანდიდატებს ჭეშმარიტებას ის ხდება თამდაბალი ის ხდება სულიერი ეს სულიერი სიჯანსაღე არის წინაპირობა იმისა რომ ის ფიზიკურადაც იქნება ძლიერი ჩვენ ამისი დიდი იმედი გვაქვს რომ ადამიანი რომელიც პავლობს ჭეშმარიტებას და ცხოვрос მასში, იპოვეს აი ამ ბედნიერებას და ყოველგანსაც დასმას მოულენს ღმერთს ერთეულად გადაიტანს და იპოვეს სული